ნებისმიერი ფაქტი, რომელიც ჩემს ცხოვრებაში ხდება, მაგალითად ახლა გავიგე ხმაო, ხმა გავიგე. არც კი ხმაური, უბრალოდ რაღაცა ხმა. ეს ხმა ყურის მეშვეობით მოხვდა ჩემს ცენტრალურ ნერვულ სისტემაში. მანდვე შეიძლება დასრულდეს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მე ვარ ადამიანი, ვარ მოაზროვნე, ვარ მგრძნობიარე, ჩემში უკვე არის გარკვეული აღქმის ფილტრები, რომლებშიც ვატარებ ამ ხმას და ვიღებ ჩემს დამოკიდებულებას ამ ხმის მიმართ. მაგალითად, თუ მესმის ბავშვის კისკისი, ჩემს აღქმის ფილტრებში ეს რაღაც პოზიტივთან, სიმსუბუქესთან, მხიარულებასთან ასოცირდება და ჩემი სხეული სათანადოდ რეაგირებს. მაგრამ თუ მესმის ბავშვის ტირილი ან კვირილი, ეს აბსოლუტურად სხვა ნაკვირთვა არის. ხო, ეს ხომ არის მარტო გერა. ეს არის ჩემი ემოციური დამოკიდებულება ამ გერის მიმართ, იმიტომ რომ ვიღაცას ბავშვის ტირილი აღიზიანებს, ვიღაცას გარკვეულ სასოწარკვეთილებაში აგდებს და ვიღაცაში იწვევს აგრესიას და ან კიდევ ვიღაცაში გმირის არქეტიპს. თქვას რომ მე უნდა გადავარჩინო ყველა ატირებული ბავშვი დედამიწის ზურგზე. ანუ ეს დამოკიდებულია იმ ჩემ აღქმის ფილტრებზე, რომელიც მე ცხოვრების მანძილზე დავაგროვე და შემოვიდა იმპულსი, მივიღე გარკვეული აი ამ იმპულსის მიმართ დამოკიდებულება ჩემი და სათანადო ემოციური მდგომარეობა გაჩნდა ჩემს სხეულში. რას ნიშნავს სათანადო ემოციური მდგომარეობა? აი ჩვენ ვამბობთ რომ გავბრაზდი, ან მეწინა, ან გამიხარდა, ან რაღაცა სხვა ემოცია გამიცადა, ხო შემეწოდა. მაგრამ ეს არის რაჭი, ეს არის ის, რომ ჩემს სხეულში გაჩნდა გარკვეული ემოციური, ანუ ენერგეტიკული მუხტი. რისთვის არის ეს ენერგია, რისთვის არის ეს მუხტი? იმისთვის, რომ მე რეაგირება მოვახდინო გამღიზიანებელზე. მაშინ, როდესაც მე ვარ სადღაც გარემოში, მაგალითად ტყეში ვარ, გავიგე მგლის ხმა, შემეშინდა, იმიტომ რომ ხო ვიცი ჩემს აღქმის სისტემაში ხო ზის, რომ მგელი სახიფათო რაღაცა, ხიფათი პირდაპირ ჩემში იწვევს შიშს, გაჩნდა ჩემში ენერგია, შიშისთვის დამახასიათებელი ენერგია და მე რეაგირება მოვახდინე. მე შემიძლია მგელს თქვათ რაღაცა მუშტებით მოვერიო, არა, არ შემიძლია, შესაბამისად მოუკურცხლე სახლში. იმიტომ რომ გადარჩენისთვის სულ სამი ოფცია გვაქვს: თავდასხმა, თავდაცვა, ან ორივე ერთად, შესაბამისად ვერც წინ მივდივარ და ვერც უკან მიხევი, თავის მომკვდარება, ხო? ანუ ეს არის ჩვენი ბაზისური რეაქციები. გარდა ამისა, კიდევ უამრავი სხვა ემოციური მდგომარეობა გვაქვს, ხო? მაგრამ შირზე რეაგირებთ აი ამ სამი ვერსიით. ანუ ჩემში გაჩნდა ენერგია, რომელსაც მე ვარქმევ შირს. მე რომ მეკითხებიან რა იგრძენი, მე ვამბობ რომ შემეშინდა და რეაგირება ამ გამღიზიანებაზე. არის შემთხვევები, როდესაც ვერ რეაგირებს ადამიანი, ან არ რეაგირებს.